გამარჯობა, დღევანდელი ლექცია ეხება თემას, რომელსაც პირობითად ასეთ სათავე მივეცი, სივრცე-დრო და ფარდობითობა, რელატივისტური ფიზიკის პარადოქსები. თავიდანვე უნდა გითხრათ, რომ თვითონ ეს ტერმინი სივრცე-დრო, ჩვენ ამის შესახებ რამდენჯერმე ვისაუბრეთ წინა ლექციებზე. ახალია იმ თვალსაზრისით, რომ იგი მეოცე საუკუნის დასაწყისში გაჩნდა, მაშინ, როდესაც ჩამოყალიბდა ფარდობითობის თეორია. მანამდე ფიზიკაში სივრცის და დროის კატეგორიები, როგორც წესი, ერთმანეთისგან განცალკევებულად განიხილებოდნენ და განიხილებოდნენ როგორც სამყაროს, ფიზიკური სამყაროს მნიშვნელოვანი ატრიბუტები, მაგრამ ის ორგანული კავშირი, რომელიც თურმე არსებობს სივრცესა და დროს შორის, იყო გამოვლენილი სწორედ ფარდობითობის თეორიის განვითარების პროცესში. პირველად ეს მოხდა ფარდობითობის სპეციალურ თეორიაში, ამაზე ჰქონდა უკვე საუბარი 1905 წელს ჩამოყალიბდა ეს თეორია. და შემდეგ უკვე ფარდობითობის ზოგად თეორიაში, სადაც რო კავშირი სივრცეს და დროს შორის კიდევ უფრო ღრმა და ორგანულია, ვიდრე ეს მანამდე წარმოგვედგინა. ამიტომაც გაჩნდა ასეთი ტენდენცია უკვე წმინდა ლინგვისტურ დონეზეც, რომ როდესაც საუბრობთ სივრცეზე და დროზე, დავაკავშიროთ ისინი ერთმანეთთან და ვისაუბროთ ცნებაზე, რომელსაც დავარქმევთ სივრცე-დროს. ინგლისურად space time ასე ამბობენ ხოლმე. სხვა შორის საინტერესოა, რომ თავიდან როდესაც ეს სიტყვა იწერებოდა space time, ესე როგორც ქართულად გვაქვს ახლა აქ, ტირეთი იწერებოდა ხოლმე და ბოლო დროს კი უფრო უკანასკნელ 10 წლეულებში ტენდენცია საერთოდ ეს დაიწეროს როგორც ერთმთლიანი სიტყვა space time, ასე წერს სწორედ ამ სიტყვას მაგალითად პენროუზი თავის წიგნში. და აქვე მინდა გითხრათ, რომ აი დღევანდელი ლექციის თემას ეხება სწორედ აი პენროუზის წიგნის The Road to Reality, ამ წიგნის მე-17 თავი. და ეს მასალა თქვენ გიდევთ არგუში სასწავლო მასალებში, როგორც წიგნის ინგლისური გამოცემიდან, ასევე რუსულიდან, რომელი ენაც უფრო გეადვილებათ, შეგიძლიათ გამოიყენოთ, წაიკითხოთ, როგორც გითხარით. ეს თავი პენროუზის წიგნიდან სწორედ აი იმ საკითხებზეა, რომელზეც მე შევეცდები დღეს თქვენ გელაპარაკოთ. გარდა ამისა, როგორც ხედავთ, სათაურში შევიტანე ასევე რელატივისტური ფიზიკის პარადოქსები. საქმე იმაშია, რომ ჩვენ მე მგონი შევთანხმდით ამაზე, რომ პარადოქსები გვიყვარს. პარადოქსები არის სწორედ ის, რაც მეცნიერების, ასე ვთქვათ, წინსვლას ხშირად ხელს უწყობს, იმიტომ რომ რა არის პარადოქსი? როდესაც ჩვენ გვაქვს გარკვეული წარმოდგენა, გარკვეულ მოვლენაზე, გარკვეული პარადიგმა, გარკვეული მოდელი და უცბად ჩდება რაღაც ფენომენი, მოვლენა, რომელიც პარადოქსალურია, ანუ არ აიხსნება, გაუგებარია იმ წარმოდგენების ფარგლებში, რომელიც ჩვენ გვაქვს ამ მოვლენათა, ასე ვთქვათ, სიმრავლის შესახებ, ხო? თავიდან ამ პარადოქსს აღვიქვამთ, რა თქმა უნდა, როგორც გარკვეულ კრიზისს, გარკვეულ დაძლევის პროცესში ჩვენ ვიღებთ ხშირად ახალ ცნობას, გავდივართ ახალ პარადიგმაზე, გავდივართ ახალ ცოდნაზე. წინა ლექცია თუ გახსოვთ, სწორედ ამას ეხებოდა, ჩვენ საუბრობდით კლასიკური ფიზიკის კრიზისზე. ერთ-ერთი წინა ლექცია და იქ ვამბობდით ამას, რომ ეს იყო გარკვეული მოვლენები, გარკვეული აღმოჩენები, ძირითადად ემპირიულად გაკეთებული აღმოჩენები, რომლებიც არ ჯდებოდნენ კლასიკური ფიზიკის პარადიგმაში და სწორედ ამიტომ იყო, რომ აუცილებელი გახდა რაღაც ახალი ფიზიკური იდეების შემოსვლა და განვითარდა ფიზიკის ისეთი ახალი მნიშვნელოვანი დარგები, როგორც იყო სწორედ რელატივისტური ფიზიკა და კვანტური ფიზიკა. ასე რომ დღეს ვინაიდან მე გელაპარაკებით სივრცე-დროის და ფარდობითობის შესახებ და ფარდობითობა და რელატივიზმი ეს ერთი და იგივეა. შესაბამისად, ჩვენ ლექციის ბოლოს გვექნება აი რელატივისტური ფიზიკის ერთ ძალიან საინტერესო პარადოქსზე საუბარი, რომელიც ეხება დროში გადაადგილებას, იმას შესაძლებელია თუ არა დროში გადავადგილდეთ, როგორც წინ ასევე უკან, ანუ ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, დროში მოგზაურობის, ასე ვთქვათ, ფიზიკური რეალისტურობა, რამდენად რეალისტურია, რომ ადამიანმა როდესმე ისწავლოს დროში გადაადგილება, რას უკავშირდება ეს ჩემი აზრით საინტერესო თემაა და ამით ვეცდებით დავასრულოთ ჩვენი ლექცია. მაგრამ ლექცია მოდი დავიწყოთ აი ამ თემით, ეკვივალენტობის სუსტი პრინციპი, ეგრეთ წოდებული. ეს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ფიზიკური ცნებაა. საქმე იმაშია, რომ აი უკვე ნიუტონის მექანიკაშივე ჩანს ერთი რამ, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ მატერიის, სხეულების ინერტულობის ზომაზე, მასაზე, ამ დროს რეალურად მექანიკაში შემოდის ორნაირი მასა.
ერთი მასა ეს არის სიდიდე, რომელიც ზის ნიუტონის მეორე სხეულზე მოქმედ ჯამურ ძალასა და მის აჩქარებას შორის, რა. ეს ცნობილი ფორმულა F-უდრის ემას, რომელსაც სკოლაშიც სწავლობთ მე-9 კლასში. აი ეს მასა, რომელიც ნიუტონის მეორე კანონში ზის, ეს არის სწორედ ინერტული ან ინერციული მასა და აქ თქვენ ხედავთ, იგი აღნიშნულია ესე MI, ასეთნაირად, ხო? ხოლო ეს არის ეგრეთ წოდებული გრავიტაციული მასა. გრავიტაციული მასა გახლავთ სიდიდე, რომელიც ფიგურირებს მსოფლიო მიზიდულობის კანონში, რომელიც განაპირობებს იმას, რომ სხვადასხვა მასის მქონე სხეულები ერთმანეთთან გრავიტაციულად ურთიერთქმედებენ. სხვათა შორის გრავიტაციული მასის, ასე ვთქვათ, ორ ნაწილად დაყოფად შეიძლება. თურმე აი ზოგიერთი თეორეტიკოსი მე-20 საუკუნის 50-ან 60-იან წლებში ცდილობდნენ განესხვავებიათ ერთმანეთისგან ეგრეთ წოდებული აქტიური და პასიური გრავიტაციული მასები. ანუ ისინი ამბობდნენ, რომ მასა, რომელიც ქმნის გრავიტაციულ ველს, მას შეიძლება უწოდოთ აქტიური გრავიტაციული მასა, ხოლო ის მასა, რომელიც ამ გრავიტაციულ ველს გრძნობს და გარკვეულ გადაადგილებას ასრულებს ამის შედეგად, ამას შეგვიძლია უწოდოთ პასიური გრავიტაციული მასა. ასე თუ ისე გამოირკვა, ჯერ კიდევ დაწყებულა ამ ჭურჭელში სხვადასხვა ნივთიერებისგან დამზადებული სხეულების თავისუფალ ვარდნას. ეს იყო ბუმბული, საფანტი, ხის პატარა ნაჭერი და მან აღმოაჩინა, რომ მიუხედავად იმისა, თუ როგორია სხეულთა მასები, როდესაც მათზე მოქმედებს მხოლოდ მსოფლიო მიზიდულობის ძალა, ეს სხეულები ერთნაირი აჩქარებით მოძრაობენ, ერთნაირი აჩქარებით ვარდებიან და ეს არის სწორედ თავისუფალი ვარდნის აჩქარება, ხო? აი, ამ ფაქტიდან გაკეთა სწორი დასკვნა, რომ ის ფაქტი, რომ იყო შემოწმებული რამდენიმე ბევრად უფრო ზუსტი ექსპერიმენტით, ასეთი ექსპერიმენტი მაგალითად მე-19 საუკუნის ბოლოს ჩაატარა უნგრელმა ფიზიკოსმა არისტოკრატმა ბარონმა ეტვეშმა. შემდეგ უკვე მე-20 საუკუნეში ეს ექსპერიმენტები კიდევ უფრო ზუსტად ჩატარდა და დღეისთვის ცნობილია, რომ აი ეს ორი მასა, გრავიტაციული და ინერციული მასა, ერთმანეთს ძალიან დიდი სიზუსტით უდრიან, ისე რომ ფიზიკოსთა უმეტესობას არ ეპარება ეჭვი იმაში, რომ გრავიტაციული და ინერციული მასების ტოლობა ეს ასე ვთქვათ ბუნების რაღაცა ფუნდამენტური კანონი, ბუნების ფუნდამენტური პრინციპია. სწორედ აი ეს ფაქტი გახდა აინშტაინისთვის ამოსავალი წერტილი, როდესაც მან ჩამოაყალიბა თავისი ეგრეთ წოდებული ეკვივალენტობის ძლიერი პრინციპი. ეს პრინციპი საფუძვლად უდევს ფარდობითობის ზოგად თეორიას და ეს პრინციპი აი ასეთნაირად ჟღერს. გრავიტაციულ ველში სივრცე-დროის ნებისმიერ წერტილში შესაძლებელია ლოკალურად ინერციული კოორდინატთა სისტემების შემოყვანა. ეს კანონი გაგებად დილეტანტისთვის არ ჟღერს და შეგვიძლია ამიტომ მისი ასე ვთქვათ ფიზიკური აზრი უფრო მოკლედ გამოვთქვათ ასე, რომ ლოკალურ ჩქარებით მოძრაობისა და საფუძველს ამის წარმოადგენს სწორედ გრავიტაციული და ინერციული მასების ტოლობა. თანაც აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ინერციული კოორდინატთა სისტემის შემოყვანა შესაძლებელია ლოკალურად, ანუ მოცემული წერტილის მცირე შემოგარენში. გლობალურად ამის გაკეთება შეუძლებელია. ეს პრინციპი აინშტაინმა ძალიან ისე კარგად თვალსაჩინოდ განმარტა აი ამ წარმოსახვით ექსპერიმენტში. საერთოდ აინშტაინს უყვარდა წარმოსახვით ექსპერიმენტების განხილვა. რას ვეძახით წარმოსახვით ექსპერიმენტს? ეს ძალიან საინტერესო ცნებაა, ნახეთ. ეს არის ექსპერიმენტი, რომელიც მეტნაკლებად რეალისტურია, შეესაბამება, თქვათ, იმ რეალურ ცოდნას, რაც ჩვენ გვაქვს ბუნებაზე, მაგრამ ექსპერიმენტი არის მაინც საკმარისად იდეალიზირებული, იმდენად იდეალიზირებული, რომ მისი ჩატარება რეალურ პირობებში ან ძალიან ძნელია, ან შეუძლებელია. ანუ ეს არის აინშტაინის ლიფტი, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ. ესე იგი, ნახეთ რა ხდება. წარმოვიდგინოთ ორნაირი ლიფტი, ერთი რომელიც დგას დედამიწაზე უძრავად, არის ამ ლიფტში ადამიანი, ლიფტს არ აქვს ფანჯრები, ადამიანი, ასე ვთქვათ, გარკვეულ ექსპერიმენტებს ატარებს ლიფტის შიგნით, მაგალითად ხელში უჭირავს გარკვეული სხეული, უშვებს მას ხელს და ეს სხეული ვარდება ჟე-აჩქარებით, თავისუფალი ვარდნის აჩქარებით. აქედან ეს ადამიანი ასკვნის, რომ ლიფტი იმყოფება დედამიწაზე და ასე ვთქვათ, მარჯვნივ ლიფტი, აი ესა. და ეს ლიფტი მოძრაობს რაღაცა ჟე-აჩქარებით კოსმოსში. ძალიან შორს ნებისმიერი პლანეტიდან ან ვარსკვლავიდან. ეხლა წარმოვიდგინოთ ადამიანი, რომელიც აი ამ ხომალდში თუ ლიფტში იმყოფება და იგივე ექსპერიმენტს ატარებს. ეს ადამიანიც აღმოაჩენს, რომ სხეული, რომელსაც ის ხელს გაუშვებს, ასევე
დავარდება ლიფტის იატაკზე ჟეაჩქარებით. ანუ ნახეთ რა გამოდის, რომ ლიფტი, რომელიც უძრავად იდგა დედამიწაზე და ლიფტი, რომელიც მოძრაობდა კოსმოსში ჟეაჩქარებით, ამ ლიფტის შიგნით ჩატარებულმა ერთი და იგივე ფიზიკურმა ექსპერიმენტმა მოგვცა აბსოლუტურად ერთნაირი შედეგი. ანუ რა გამოდის, რომ ზევით ჟეაჩქარებით მოძრავ ლიფტში ფიზიკის კანონები თითქოს ეკვივალენტურია დედამიწის სიმძიმის ველისა. ხო, ესე იგი დედამიწის სიმძიმის ველი და აჩქარებული მოძრაობა თითქოს ერთმანეთს ეკვივალენტური ცნებებია. ეს რა თქმა უნდა, როგორც თქვით, წარმოსახვითი იდეალიზირებული ექსპერიმენტია და რა თქმა უნდა, არ არის ასე თქვათ, ზუსტად ის, რაც რეალურობა. ეს ზუსტად ასეა მხოლოდ ერთგვაროვან გრავიტაციულ ველში. საქმე იმაშია, რომ თქვენ მაგალითად აი დედამიწაზე გაჩერებულ ლიფტში რომ ორი სხეული აიღოთ ხელში და მათ ერთდროულად გაუშვათ ხელი, ისინი თქვენ მოგეჩვენებათ, რომ დაიწყებენ ვარდნას ერთმანეთის პარალელურ ტრაექტორიებზე, მაგრამ თუ თქვენ გაქვთ ძალიან ზუსტი ხელსაწყოები, თქვენ აღმოაჩენთ, რომ სინამდვილეში ეს ორი სხეული მოძრაობენ წრფეებზე, რომლებიც თანდათან ერთმანეთს უახლოვდებიან. რატომ? იმიტომ რომ რეალურად ორივე სხეული მიიზიდება დედამიწის ცენტრისკენ და თუ წარმოვიდგენთ ახლა დედამიწის გეომეტრიას, რომელსაც სფერული ფორმა აქვს, გასაგებია, რომ ეს ორი სხეული მოძრაობს რადიუს ვექტორებზე, რომლებიც ამ სხეულებს აერთებს დედამიწის ცენტრთან და ვარდნის პროცესში ეს ორი სხეული ერთმანეთს თანდათან მიუახლოვდება. ახლა ჟეაჩქარებით მოძრავ ლიფტში, რა თქმა უნდა, ორ სხეულს რო გაუშვათ ხელი, ისინი ერთმანეთის მკაცრად ზუსტად პარალელურ ტრაექტორიებზე იმოძრავებდნენ. ანუ განსხვავება, როგორც ხედავთ, მაინც იქნებოდა. რა იწვევს ამ განსხვავებას? საქმე იმაშია, რომ დედამიწის გრავიტაციული ველი არის არაერთგვაროვანი სივრცულად და ამიტომაც მისი იმიტირება აჩქარებულად მოძრავი ლიფტით ზუსტად შეუძლებელია. ესე იგი გამოდის, რომ ეკვივალენტობა გრავიტაციულ ველს და აჩქარებას შორის არსებობს მხოლოდ მაშინ, როცა გრავიტაციული ველი სივრცულად ერთგვაროვანია. და ვინაიდან ბუნებაში როგორც ირკვევა ზუსტი სივრცული არაერთგვაროვნება არსად არ არსებობს, ყველა რეალური გრავიტაციული ველი, რომელსაც ჩვენ ვაწყდებით ბუნებაში, არის მეტად თუ ნაკლებად არაერთგვაროვანი, ამიტომ გამოდის, რომ ეკვივალენტობის პრინციპში იდეალიზირებული პრინციპია. იგი საუბრობს სწორედ აი ლოკალურად ძალიან მცირე არეში მიმდინარე მოვლენებზე. ის სამართლიანია პრინციპში ნებისმიერი გრავიტაციული ველისთვის, ოღონდ ისეთ სივრცულ მასშტაბებზე, სადაც ამ ველის სივრცული არაერთგვაროვნება შეგვიძლია უგულებელყოთ. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა რომ კარგად გაიაზროთ ეს ამბავი. აქედანვე სხვათა შორის გამომდინარეობს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რამ, გამომდინარეობს ის, რომ თუ სინათლის გავრცელებას დავაკვირდებით ასეთ აჩქარებით მოძრავ ლიფტში, ჩვენ მოგვეჩვენება დავინახავთ, რომ სინათლის სხივი იღუნება, ანუ სინათლე მოძრაობს უკვე არა წრფივ ტრაექტორიაზე, არამედ გამრუდებულ ტრაექტორიაზე. და ეკვივალენტობის პრინციპის თანახმად ეს მოხდება როგორც აჩქარებით მოძრავ სისტემაში, აჩქარებით მოძრავ ლიფტში, ასევე ეს უნდა მოხდეს გრავიტაციულ ველშიც. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო დასკვნა იყო, რომელიც აინშტაინმა გააკეთა და ვინაიდან ის თვლიდა დარწმუნებული იყო იმაში, რომ ეკვივალენტობის პრინციპი ეს ბუნების ერთ-ერთი მთავარი ფუნდამენტური პრინციპია, მან აქედან გამომდინარე გააკეთა ასეთი ძალიან საინტერესო დასკვნა, წინასწარმეტყველება. მან თქვა, რომ ჩემი თეორია სამართლიანია და ჩემი თეორიის სამართლიანობიდან გამომდინარეობს ის, რომ როდესაც სინათლე გაივლის ძლიერ გრავიტაციულ ველში, იგი გადაიღუნება, მისი ტრაექტორია, სინათლის სხივის ტრაექტორია გამრუდდება. და აქედანვე მან იწინასწარმეტყველა, რომ თუ ჩვენ დავაკვირდებით სამყაროში ძალიან შორეულ, ასე ვთქვათ, სინათლის წყაროებს, მაგალითად შორეულ ვარსკვლავებს და თუ მათი სინათლე ისე მოძრაობს, რომ სანამ ჩვენ თვალამდე მოვა, გაივლის რაღაც ძლიერ გრავიტაციულ ველში, ასეთ ველში მოხდება ამ სინათლის ტრაექტორიის გამრუდება, ანუ ეს ძლიერი გრავიტაციული ველი ითამაშებს ლინზის როლს, ესე იგი შექმნის აი იმ შორეული ობიექტის სხვადასხვა გამოსახულებებს, ხო, როგორც ეს ხდება ოპტიკაში, როდესაც ვიყენებთ ლინზებს. ფაქტიურად აინშტაინმა იწინასწარმეტყველა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იცით, ჩვენ ერთ-ერთ წინა ლექციაზე ვთქვით, რომ ფიზიკური თეორიის სიძლიერე არა მარტო იმაში მდგომარეობს, რომ იგი კარგად ხსნის არსებულ აღმოჩენებს, არსებულ ემპირიულ, ასე ვთქვათ, ფაქტებს, არამედ ფიზიკური თეორია ძლიერია მაშინ, როდესაც მას, როგორც ინგლისურად ამბობენ, აქვს predictive power, ანუ
წინასწარმეტყველობითი სიძლიერე, მას შეუძლია სწორად იწინასწარმეტყველოს რაღაც ახალი მოვლენები, ისეთი მოვლენები, რომლებიც ჯერ ემპირიულად არ აღმოგვიჩენია, შეიძლება გავიდეს 10, 20, 50 წელი და შემდეგ აღმოვაჩინოთ, რომ ეს მოვლენა თურმე რეალურად არსებობს. აი, აინშტაინის ფარდობითობის თეორია შეიძლება ითქვას, რომ ფიზიკაში უნიკალურია ამით, რომ ამ თეორიას ჰქონდა რაღაც სასწაულებრივი predictive power, ანუ მან შეძლო ისეთი მოვლენების წინასწარმეტყველება, რომლებიც აი თანდათან შემდეგ უკვე მეოცე საუკუნის განმავლობაში ხდებოდა მათი თანდათანობით დადასტურება და ერთი ძალიან ფუნდამენტური ასეთი წინასწარმეტყველება ასრულდა აი სულ რამდენიმე წლის წინ ამის შესახებ ცოტა მოგვიანებით გეტყვით. მაგრამ მოდით გრავიტაციულ ლინზებს დაუბრუნდეთ. გრავიტაციული ლინზები იყო აღმოჩენილი რეალურად. ისინი სამყაროში არსებობენ, ასტრონომები მათ აკვირდებიან, ზოგიერთ შემთხვევაში აი თვითონ ვარსკვლავი და მისი გამოსახულებები ისე ძალიან ლამაზად ლაგდებიან ხოლმე ცაზე და ამას ეძახიან აინშტაინის ჯვარს. შეიძლება გამოსახულებებმა ასეთი მეტნაკლებად სრული, წრიული, ესეთი რგოლიც კი შექმნან ხოლმე. ესე იგი, რა ხდება? კიდევ ერთხელ მოდი დაუბრუნდეთ მოვლენის გეომეტრიულ სურათს. ნახეთ. აი, აქ ვიმყოფებით ჩვენ, ეს ადამიანია, ხო? ეს არის რაღაცა შორეული ობიექტი, შორეული galaktika, კვაზარი. და აი აქ, ესე იგი, ჩვენს და აი ამ შორეულ galaktikas შორის სადღაც არის საკმარისად მასიური galaktika, რომელიც ასრულებს გრავიტაციული ლინზის ფუნქციას. რა ხდება? ხდება ის, რომ აი სინათლის ეს სხივი, მაგალითად, რომელიც მოდის აი ასე წფივად, აი აქ გადაიღუნება, იცვლის მიმართულებას და მოდის ადამიანის თვალში აი ასე. და შესაბამისად ჩვენ, როდესაც ამ სხივს ვაგრძელებთ, ვაპროექცირებთ ჩვენ წარმოსახვაში ცის, ასე ვთქვათ, კაბადონზე, ჩვენ გვეჩვენება, რომ ეს ობიექტი სინამდვილეში არის არა აქ, სადაც ის მართლა არის, არამედ ამ წრფის გაგრძელებაზე, აი აქ, ცაზე, ხო? რაც შეეხება მეორე სხივი, თქვათ, მოდის აი ასე, ის გადაიღუნება, გადაიხრება და ჩვენ უკვე ის აჩენს, ასე ვთქვათ, მეორე გამოსახულებას აქ. ცხადია, გარდა ამ ორისა შეიძლება გაჩნდეს მესამე, მეოთხე და შეიძლება გაჩნდეს მრავლობითი გამოსახულებები, რომლებიც სწორედ აი როგორც გითხარით, დაიკვირვებიან. ძალიან ესეთი საინტერესო ეფექტური მოვლენა, რომელიც იყო, როგორც გითხარით, დაკვირვებით აღმოჩენილი, დადასტურებული და ამდენად ეს იყო კიდევ ერთი ესეთი ძალიან შთამბეჭდავი ტრიუმფი სწორედ ფარდობითობის თეორიისა. ეხლა მოდი ცოტა ხანი გეომეტრიაზე ვილაპარაკოთ. ჩვენ გახსოვთ ალბათ არა, როდესაც თავიდან საუბრობდით ფიზიკის და მათემატიკის ურთიერთმიმართებაზე, ვამბობდით, რომ რეალურად მათემატიკის მნიშვნელობა ფიზიკაში იმითაა განპირობებული, რომ ბუნების კანონები დაწერილია მათემატიკურ ენაზე. ანუ მათემატიკა ის ენაა, რომელზეც ჩამოყალიბებულია ბუნების, ასე ვთქვათ, მთავარი კანონზომიერებები და გეომეტრიას კი განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მათემატიკაში, იმიტომ რომ გეომეტრია ეს არის სივრცის, ასე ვთქვათ, თეორია, არა? და ჩვენი წარმოდგენები სამყაროს სივრცულ აგებულებაზე, სამყაროს გეომეტრიაზე ძალიან დიდ მნიშვნელობას თამაშობენ ყოველთვის იმაში, თუ როგორ აღვიქვამთ ჩვენ ბუნებას. აი, როდესაც მე ერთ-ერთ პირველ ლექციაზე თქვენ გესაუბრეთ ევკლიდეს გეომეტრიაზე, გახსოვთ ალბათ, რომ მაშინ თქვი, რომ ეს გეომეტრია ეფუძნება გარკვეულ აქსიომებს. აი, აქ მე ეს აქსიომები ესე ჩამოვაყალიბე ერთად. როგორც ხედავთ, სულ 5 აქსიომაა. აქსიომები ეს არის დებულებები, შეგახსენებთ, რომლებიც იმდენად თვალსაჩინო გვეჩვენებიან, რომ დამტკიცებას არ საჭიროებენ, ანუ მათ ჩვენ კი არ ვამტკიცებთ ლოგიკურად, არამედ ვიჯერებთ და აი ამ ასე ვთქვათ დაჯერებული ჭეშმარიტებების საფუძველზე შემდეგ უკვე ვამტკიცებთ თეორემებს, ანუ ვაყალიბებთ იმას, რასაც ქვია ევკლიდეს გეომეტრია, ხო? ხო და აი ეს 5 ძალიან თვალსაჩინო დებულება, რომელზეც მე საუბრობ, ესე იგი ევკლიდეს აქსიომები, ასეთნაირად ჟღერს. პირველი აქსიომის თანახმად, ნებისმიერი ორი წერტილი შეიძლება შევაერთოთ სწორი ხაზით. ეს არის აი პირველი აქსიომა, გეომეტრიულად აქ წარმოჩენილი. შემდეგ მეორე აქსიომა ამბობს, რომ ეს მონაკვეთი, რომელიც აერთებს ამ ორ წერტილს, შეიძლება გაგრძელდეს უსასრულო წრფეთ ორივე მხარეს. მესამე აქსიომის თანახმად, თუ მე ავიღებ აი ამ მონაკვეთს, ერთ-ერთ წერტილს დავაფიქსირებ და მეორე წერტილს დავატრიალებ, მაშინ შემოიხაზება წრეწირი, რომლის ცენტრი მონაკვეთის ერთი წერტილია და თავად მონაკვეთი კი ამ წრეწირის რადიუსი. მეოთხე აქსიომა საინტერესოა, ის ამბობს, რომ ყველა მართი კუთხე ურთიერთკონგრუენტულია. ეს მათემატიკური ტერმინია და ჩვენ შეგვიძლია ეს უფრო მარტივად ყოველდღიურ ენაზე ვთქვათ, რომ ყველა მართი კუთხე ურთიერთმსგავსია.
რაც ნიშნავს იმას, რომ სადაც არ უნდა იყოს სივრცეში ორი მარტი კუთხე, მე ყოველთვის შემიძლია ერთი კუთხე მოვიტანო და დავამთხვიო მეორეს, ისე რომ მათი ასე ვთქვათ, აი ეს წვეროები ერთმანეთს დაემთხვეს და მაშინ მე დავინახავ, რომ ეს მარტი კუთხეები ერთმანეთის მსგავსია, მათ შორის არ არის განსხვავება. ძალიან თვალსაჩინო და ისეთი დებულება, რომელიც შეიძლება ვიფიქროთ კიდევაც, რომ სასაჭიროა ამაზე ლაპარაკი, ეს ხო ისედაც ასეა, ხო და ძალიანაც კარგი ეს ნიშნავს იმას, რომ ეს არის სწორედ აქსიომა. თუ გარკვეული დებულება გვეჩვენება, რომ ძალიან ცხადია და მასზე ლაპარაკი ზედმეტია, ეს ნიშნავს, რომ მართლები ვართ, როცა მას თვლით აქსიომად, არა? და ბოლოს აი მეხუთე აქსიომა, ძალიან საინტერესო აქსიომაა. მეხუთე აქსიომის თანახმად ნახეთ რა ხდება, თუ გვაქვს წრფე, აი ეს წრფე, რომელიც კვეთს ორ სხვა წრფეს და თან კვეთს ისე, რომ აი ამ წრფის ერთ მხარეს, აი აქეთ, გადაკვეთისას წარმოქმნილი ორი კუთხე, ალფა და ბეტა, მათი ჯამი თუ ნაკლებია 180 გრადუსზე, მაშინ ეს ნიშნავს იმას, რომ აი ეს ორი წრფე ამ მხარეს, იმ მხარეს, სადაც ამ კუთხეთა ჯამი არის 180 გრადუსზე ნაკლები, ეს ორი წრფე აუცილებლად გადაიკვეთება. აი ეს არის მეხუთე აქსიომის, ასე ვთქვათ, ორიგინალური ევკლიდისეული ფორმულირება. ეხლა, როდესაც თქვენ აქსიომებს აკვირდებით, თქვენ ხედავთ, რომ ძალიან მკვეთრი განსხვავებაა მათ შორის, არა? პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე აქსიომა იმდენად მარტივია, რომ მათ ძალიან მარტივად ვაყალიბებთ და ძალიან სწრაფადვე ვიჯერებთ, რომ ეს მართლა ასეა. რაც შეეხება მეხუთე აქსიომას, ის ცოტა უჩვეულოა. უჩვეულო იმ თვალსაზრისით, რომ მისი ფორმულირება არც ისე მარტივია და მას შემდეგ რაც გავიგებთ რაზეა ლაპარაკი, ხო? ცხადია, ამის მერე ვამბობთ, რომ ხო, რა თქმა უნდა, ეს ასეა, იმიტომ რომ ნახაზი პირდაპირ თითქოს გვაჩვენებს ამას, რომ მართლაც იმ მხარეს, სადაც გადაკვეთის კუთხეები ასეთია, არა, ესე მათი ჯამი ნაკლებია 180 გრადუსზე, ბუნებრივია, რომ ეს გადაკვეთა მოხდება სწორედ აქეთ მხარეს. მიუხედავად ამისა, თვითონ ეს ფორმულირება ამ აქსიომისა ისეთია, რომ სხვადასხვა მეცნიერები, ასე ვთქვათ, მათ ჰქონდათ ასეთი განცდა მათემატიკოსებს ეს სხვადასხვა ისტორიულ ეპოქებში, რომ ამ აქსიომის ფორმულირება იყო არც ისე ტრივიალური და ხომ არ იყო შესაძლებელი ან მისი უფრო მარტივად ფორმულირება, ან უფრო მარტივად ჩამოყალიბება, ან ჩვენება იმის, რომ რეალურად მეხუთე აქსიომა არის არა აქსიომა, არამედ თეორემა, რომ მეხუთე აქსიომა შეიძლება დავამტკიცოთ როგორც მათემატიკური თეორემა პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე აქსიომის საფუძველზე. აი ეს ეჭვი, ეს განცდა მათემატიკაში არსებობდა საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე, იყო მოგონებული, მოფიქრებული მეხუთე აქსიომის ალტერნატიული ფორმულირებები, ზოგიერთი მათგანი ბევრად უფრო მარტივად და გასაგებად ყალიბდება, ვიდრე ეს ორიგინალური თავდაპირველი ფორმულირება, მაგალითად, აი დღეს უფრო პოპულარულია, უფრო ხშირად მეხუთე აქსიომის ფორმულირება ასეთნაირად. ნახეთ, აი აქ არის ეს დახატული, თუ გვაქვს წრფე და თუ გვაქვს წერტილი, რომელიც ამ წრფეზე არ მდებარეობს, მაშინ ამ წერტილზე შეგვიძლია გავავლოთ აი ამ წრფისადმი პარალელური მხოლოდ ერთი წრფე. აი, დამტკიცებული იყო, რომ მეხუთე აქსიომის ეს, ასე ვთქვათ, ფორმულირება ეკვივალენტურია მისი კლასიკური თავდაპირველი ფორმულირებისა. თუმცა, მიუხედავად მათემატიკოსთა მრავალი თაობების მცდელობებისა, ვერავინ ვერაძოს ვერ შეძლო მეორე რამის გაკეთება. ანუ, დამტკიცება იმის, რომ მეხუთე აქსიომა არ არის აქსიომა. რომ ეს არის თეორემა, რომელიც შეიძლება დამტკიცდეს პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე აქსიომების საფუძველზე. მათემატიკოსებს ამის მოლოდინი, იმედი, ეჭვი ჰქონდათ, ზოგიერთმა მათგანმა ამას საკმარისად ბევრი დრო დაუთმო, მაგრამ ვერავინ ვერ შეძლო ამის გაკეთება. ადრე თუ გვიან, ყველა მათგანი გადიოდა მეხუთე აქსიომის რაღაც ალტერნატიულ განსხვავებულ ფორმულირებაზე, რომელიც შეიძლება უფრო ესთეტიურად თქვათ, მოსაწონი იყო, უფრო მარტივად ჟღერდა, მაგრამ მაინც აქსიომა იყო. ანუ მაინც, ესე ვთქვათ, უნდა დაგვეჯერებინა და არ იმტკიცდებოდა პირველი 4 აქსიომის საფუძველზე. ხო, ეს ძალიან საინტერესო ფაქტია. და აი, როდესაც მე-19 საუკუნის დასაწყისშია რა, მათემატიკაში ესეთი განწყობას უფევდა, რომ მიუხედავად აი მრავალსაუკუნიანი მცდელობებისა, ვერავინ ვერ შეძლო, ასე ვთქვათ, მეხუთე აქსიომის თავიდან მოცილება, უხეშად რომ ვთქვათ, ანუ დამტკიცება იმის, რომ ეს არის არა აქსიომა, არამედ თეორემა, გამოჩნდა რამდენიმე მათემატიკოსი, რომლებმაც შეიძლება ითქვას, რომ აი ძალიან ერეტიკული, ძალიან ისეთი პარადოქსალური და ძალიან გაბედული დაშვება გააკეთეს. მათ გამოთქვეს ასეთი აზრი. ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ შეიძლება ჩვენ
უარყოთ ეს აქსიომა, ანუ დაუშვათ, რომ მეხუთე აქსიომა არ არის ძალაში, მის მაგივრად შემოვიყვანოთ რაღაცა ალტერნატიული აქსიომა და მაშინ აღმოვაჩენთ უკვე ახალი ტიპის გეომეტრიას, ანუ აღმოვაჩენთ ისეთ სივრცეებს, რომლებსაც სხვანაირი გეომეტრიული სტრუქტურა ექნებათ. მეცნიერები, რომლებიც ამაზე ფიქრობდნენ, იყვნენ ეს სამი ბრწყინვალე მეცნიერი, გაუსი, ბოიაი და ლობაჩევსკი, მათ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად შეიძლება ითქვას, ესეთი კვლევები ჩაატარეს და მათ აღმოაჩინეს, მოდი ასე ვთქვათ, არაევკლიდური გეომეტრია. ანუ მათ აჩვენეს, აღმოაჩინეს, რომ თურმე არსებობს ისეთი სივრცეები, ისეთი მათემატიკური სივრცეები, რომლებშიც გეომეტრია განსხვავებულია ევკლიდურისგან. ანუ პირველი, მეორე, მესამე და მეოთხე აქსიომები იქაც სრულდება, მაგრამ მეხუთე აქსიომა არა. სხვათა შორის მეხუთე აქსიომის ერთ-ერთი ესეთი ალტერნატიული ფორმულირება ასეთიც არის. ეს თუ არ ვცდები ფრანგმა მეცნიერმა ლეჟანდრმა ჩამოაყალიბა მე-18 საუკუნეში. მეხუთე აქსიომა შეიძლება ასეც წარმოვთქვათ. სამკუთხედში შიდა კუთხეების ჯამი ტოლია 180 გრადუსის. აი, სწორედ გაუსის, ლობაჩევსკის და ბოიაის მოღვაწეობის შედეგად აღმოჩნდა, რომ არსებობს სივრცეები, სადაც თურმე სამკუთხედის შიდა კუთხეების ჯამი შეიძლება იყოს ან 180 გრადუსზე მეტი და ასეთ სივრცეებს აქვთ ეგრეთ წოდებული დადებითი სიმრუდე, დადებითი სკალარული სიმრუდე, ეს მათემატიკური ცნებაა, რომელიც გაუსმა შემოიყვანა ასეთი სივრცეების აღწერისთვის. ხოლო არსებობს სივრცეები, რომლებშიც შიდა კუთხეების ჯამი ნაკლებია 180 გრადუსზე და ასეთ სივრცეებს აქვთ უარყოფითი სიმრუდე. საინტერესო ის არის, რომ ასეთ სივრცეებში ორი წერტილის შემაერთებელი წირი, რომლის გასწვრივაც მანძილი ამ ორ წერტილს შორის არის უმოკლესი, ასეთ წირებს გეომეტრიაში ეძახიან გეოდეზიურ წირებს. აი ესეთი გეოდეზიური წირები თურმე შეიძლება იყოს გამრუდებული. ევკლიდეს სივრცეში ორი წერტილის შემაერთებელი უმოკლესი წირი არის წრფე, ანუ ის არ არის გამრუდებული, ხო? მაგრამ აი მაგალითად გლობუსის ზედაპირი წარმოადგენს მუდმივი დადებითი სიმრუდის მქონე ორგანზომილებიან სივრცეს. გლობუსის ზედაპირზე გეოდეზიური წირი არის ესეთი მერიდიანის ან პარალელის სეგმენტი, რომელიც გამრუდებულია. უარყოფითი სიმრუდის მქონე სივრცეებში, აი მაგალითად აქ თქვენ ხედავთ ეგრეთ წოდებულ უნაგირს სივრცეს, რომელსაც უარყოფითი სიმრუდე აქვს, აქ ასევე გეოდეზიური წირი გამრუდებული წირია. ასე რომ აღმოჩნდა, რომ გარდა ევკლიდური სივრცისა, რომელიც გარკვეული აზრით შეიძლება ითქვას ყველაზე მარტივია, იმიტომ რომ ეს არის ბრტყელი სივრცე, იგი არ არის გამრუდებული, მისი სიმრუდე 0-ის ტოლია. არსებობენ თურმე ისეთი სივრცეები, რომლებსაც შეიძლება ჰქონდეთ როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი სიმრუდეები და აი ამ ფაქტმა, ამ გეომეტრიულმა აღმოჩენამ, რომელიც შემდეგ უკვე მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში იყო კიდევ უფრო მკაცრად ჩამოყალიბებული ისეთი დიდი მათემატიკოსების შრომებში, როგორც იყო მაგალითად რიმანი, როგორც იყო ქრისტოფელი, რიჩი, ბიანკი, ეს იყვნენ ის მეცნიერები, რომლებმაც შეიძლება ითქვას, აი არაევკლიდურ გეომეტრიას მიცეს ისეთი ძალიან მკაცრი, ლამაზი, ელეგანტური სახე, როგორც აი მათემატიკის ახალი მიმართულებისა, იქამდე რომ შემდეგ ამ დარგს გეომეტრიის ასეთ ტერმინიც ეწოდა რიმანის გეომეტრია, იმიტომ რომ რიმანი იყო სწორედ აი ის მათემატიკოსი, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ამ ახალი გეომეტრიის ჩამოყალიბებაში. და აი, როდესაც მე-20 საუკუნის დასაწყისში, ხა ფიზიკას უბრუნდები, აინშტაინი ფიქრობდა სწორედ აი სივრცე-დროის ფიზიკაზე და როდესაც მან ეკვივალენტურობის პრინციპი ჩამოაყალიბა, იგი მიხვდა, რომ ეს მოვლენა უკავშირდებოდა სივრცე-დროის არაევკლიდურობას. ანუ აღმოჩნდა, რომ სამყარო, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, სივრცე-დრო, space-time, ამ სამყაროს ოთხგანზომილებიანი გეომეტრია გამრუდებულია. რატომ ოთხგანზომილებიანი? იმიტომ რომ სივრცეს, როგორც ვიცით, აქვს სამი განზომილება, დროს განვიხილავთ როგორც მეოთხეს, ანუ თუ ჩვენ ამ ორ რაობას ვაერთიანებთ და ვსაუბრობთ სივრცე-დროზე როგორც ოთხგანზომილებიან ფენომენზე, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ამ ოთხგანზომილებიანი სივრცის გეომეტრიაზე ვილაპარაკოთ, რა? ვამბობ სიტყვას სივრცე, თუმცა ეს უკვე არის სივრცე-დრო, იმიტომ რომ ის შეიცავს თავის თავში დროს როგორც ერთ-ერთ განზომილებას და აი თურმე ეს, ასე ვთქვათ, სივრცე-დრო, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ, არის გამრუდებული. და ეს სიმრუდე უკავშირდება სამყაროში სწორედ მასის და ენერგიის არსებობას. აი თვალსაჩინოდ ეს ამ ნახაზზე ჩანს კარგად, თუ ჩვენ წარმოვიდგენთ სივრცე-დროს როგორც ესე დაჭიმულ ბადეს,
რომ არ ქონდეს ამ ბადეზე დადებული არანაირი სხეულები, მაშინ ბადე იქნებოდა ბრტყელი, მაგრამ როგორც კი ბადის სხვადასხვა წერტილში ვდებთ გარკვეული მასის მქონე ასეთ ბურთებს, ეს ბურთები ამრუდებენ ბადეს, ანუ იწვევენ სივრცე-დროის გამრუდებას. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წინასწარმეტყველება ფარდობითობის თეორიისა ასევე უკავშირდებოდა სივრცე-დროის გამრუდებას და ეს არის მოვლენა, რომელსაც ასტრონომიაში ეძახიან ციური სხეულის ორბიტის პერიჰელიუმის წანაცვლებას და ეს მოვლენა იმაში მდგომარეობს, აი, როდესაც მაგალითად პლანეტა მოძრაობს მზის გარშემო ელიფტიკურ ორბიტაზე, რა, ეს ორბიტა არ არის სივრცეში ფიქსირებული, არამედ პლანეტა მოძრაობს დიახ, მუდმივად ელიფტიკურ ორბიტაზე, მაგრამ ეს ელიფსი თითქოს თანდათან ბრუნავს მიმზიდველი ცენტრის, ანუ მზის გარშემო და შესაბამისად მზესთან უახლოესი დაშორების წერტილი, პერიჰელიუმი ცაზე ყოველთვის აქ კი არ იქნება, არამედ გარკვეული დროის შემდეგ, როდესაც ეს ელიფსი მოტრიალდება და თქვათ პლანეტა იბრუნებს არა ასე, არამედ ესეთ დახრილ ელიფსზე. ეხლა აქ ამას ხელით ვაკეთებ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ აი ეს პერიჰელიუმის წანაცვლების შესახებ არსებობს ძალიან ისეთი კარგი პატარა ვიდეოები, აფლეთები, რომლებიც დევს YouTube-ში და იქ კარგად შეგიძლიათ ნახოთ ეს დინამიკაში როგორ არის ყველაფერი, ხო? ესე იგი, ფაქტურად ხდება რა, პლანეტის კეპლერული ორბიტა პრეცესირებს და პრეცესია მდგომარეობს იმაში, რომ პერიჰელიუმის წერტილი, იგი, ასე ვთქვათ, ცაზე ყოველთვის იგივე ადგილას კი არ არის, არამედ თანდათან ნელა დროის განმავლობაში წაინაცვლებს. ხო, ბუნებრივია, რომ ეს მოვლენა თუ კი ის დაკავშირებულია გრავიტაციულ ურთიერთქმედებასთან, უფრო თვალსაჩინოდ გამოჩნდება იმ პლანეტებისთვის, რომლებიც უფრო ახლო არიან მზესთან. ამიტომ ეს მოვლენა იყო თავდაპირველად აღმოჩენილი სწორედ პლანეტა მერკურისთვის, რომელიც ყველაზე ახლოს არის, როგორც იცით, მზესთან და ეს პრეცესია იყო აღმოჩენილი ემპირიულად, მაგრამ ამ პრეცესიის სწორი სიდიდე, რომელიც რეალურად დაიკვირვება, ვერ აიხსნებოდა ნიუტონის კლასიკური მექანიკის ფარგლებში და ამ პრეცესიის სწორი ახსნა მოხერხდა სწორედ ფარდობითობის ზოგადი თეორიის საფუძველზე. და შეიძლება ითქვას, რომ ესეც იყო აი ფარდობითობის თეორიის ერთ-ერთი პირველი ადრეული ძალიან მნიშვნელოვანი გამარჯვება, იმიტომ რომ არსებობდა ემპირიულად დაკვირვებული მოვლენა, ამ მოვლენის ახსნა ვერ ხერხდებოდა არსებული თეორიის, ნიუტონისეული მექანიკის ფარგლებში. ეს იმის გათვალისწინებით, რომ როგორც წინა ლექციებზე ვისაუბრეთ, ნიუტონის მექანიკასაც ბევრი გამარჯვება ჰქონდა, ხო, ბევრი შთამბეჭდავი აღმოჩენა იყო გაკეთებული, მასაც ჰქონდა predictive power იმდენად დიდი, რომ სწორედ ნიუტონის მექანიკის საფუძველზე მოხერხდა, ხო, მათემატიკურად პლანეტა ნეპტუნის აღმოჩენა გახსოვთ, ამაზეც ვილაპარაკეთ, მაგრამ აი მოვიდა დრო, როდესაც აღმოჩნდა, რომ ნიუტონის თეორია არ არის, ასე ვთქვათ, ადეკვატური იმ რეალობისა, რომელიც ჩვენ გვაქვს სამყაროში და რომ არის მოვლენები, რომლებიც ნიუტონის პარადიგმის, ნიუტონისეული მექანიკის ფარგლებში ვერ აიხსნება და სწორედ აი ფარდობითობის ზოგადმა თეორიამ შეძლო მერკურის ორბიტის პერიჰელიუმის წანაცვლების ახსნა. ეხლა, როგორც ვთქვით, გრავიტაცია სივრცე-დროის სიმრუდესთან არის ორგანულად დაკავშირებული. კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, ეს დებულება მასა იწვევს სივრცე-დროის გეომეტრიულ გამრუდებას, აი ეს არის სწორედ იქ, სადაც, ასე ვთქვათ, მასა და ენერგია პირდაპირ გავლენას ახდენენ სივრცის, სივრცე-დროის, ჯობია ვთქვათ, გეომეტრიულ აგებულებაზე, ხო? ესე იგი, სამყაროს გეომეტრიული სტრუქტურა ეს კი არ არის რაღაცა ერთხელ და სამუდამოდ მოცემული, ვთქვათ, რეალობა, რომელიც შესაძლოა უკავშირდება სამყაროს გაჩენას, ვთქვათ, უკავშირდება კრეაციას, არა, არამედ ეს არის სამყაროს თვისება, რომელიც არის პირდაპირ დაკავშირებული, ასე ვთქვათ, მატერიის რაოდენობასთან სამყაროში, ამ მატერიის მოძრაობასთან, ესე იგი, არის კავშირი სამყაროს ფიზიკურ აგებულებას და მის გეომეტრიულ აგებულებას შორის. ეს ძალიან ფუნდამენტური რამ არის და ფარდობითობის ზოგადი თეორიის ალბათ ერთ-ერთი მთავარი ესეთი დიდი აი სოფხედველობითი სიახლეა, რომ ჩვენ ფაქტიურად ფარდობითობის ზოგადმა თეორიამ შეგვაჩვია იმ აზრს, გაგვაგებინა ის, რომ სამყაროს გეომეტრიული აგებულება და მისი ფიზიკური, ასე ვთქვათ, შიგთავსი, მისი ფიზიკური შინაარსი არის ერთმანეთთან ორგანულად დაკავშირებული, ხო? და ვინაიდან, ესე იგი, მასა იწვევს სივრცე-დროის გეომეტრიულ გამრუდებას,
უკვე სივრცე-დროის გამრუდებულობა, სივრცე-დროის სიმრუდე თავის მხრივ გავლენას მოახდენს სხვა მასების მოძრაობაზე. ხო, აი მაგალითად თუ ჩვენ აქ გვაქვს რაღაცა დიდი მასის მქონე სხეული, რომელმაც აი ასეთნაირად გაამრუდა სივრცე-დროის აი ეს ასე ვთქვათ ქსოვილი, არა, როგორც აქ ეს თვალსაჩინოდ არის ნაჩვენები, წარმოვიდგინოთ, რომ საიდანღაც მოდის რაღაცა ნაწილაკი, რომელიც გაივლის აი ამ გამრუდებულ სივრცე-დროში და მისი ტრაექტორია გადაიხრება. როგორც ეს სინათლისთვის ხდებოდა, ეს მოხდება ასევე მასიური სხეულებისთვისაც, ხო? ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია და აი კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ წინასწარმეტყველება, რომელიც აინშტაინმა გააკეთა სწორედ აი ამ თავისი ახალი ფიზიკის საფუძველზე, მდგომარეობდა იმაში, რომ აინშტაინი მიხვდა, რომ აჩქარებით მოძრავ სხეულს შეუძლია გამოასხივოს ეგრეთ წოდებული გრავიტაციული ტალღები. თავის თეორიის ფარგლებში აინშტაინმა ამ თეორიის, ამ ტალღების, ასე ვთქვათ, ძირითადი თვისებები გამოიკვლია და დადო ესეთი ყოველად აბსოლუტურად კონკრეტული წინასწარმეტყველება. მან თქვა, რომ აი გარკვეულ ფიზიკურ პირობებში ჩვენ უნდა დავაკვირდეთ სამყაროში გრავიტაციულ ტალღებს, უნდა დავაკვირდეთ ტალღებს, რომლებიც აი სივრცე-დროის აი ამ გეომეტრიულ ქსოვილზე გავრცელდებიან როგორც ტალღები, როგორც აი ესე თვალსაჩინოდ არის აი აქ წარმოჩენილი. და საინტერესო ის არის, რომ ამ ტალღების რეალური აღმოჩენა მოხერხდა მხოლოდ 100 წლის შემდეგ. ესე იგი, ეს წინასწარმეტყველება აინშტაინმა გამოთქვა 1915-16 წლებში და აი 2015 წელს თუ არ ვცდები, 2016 წლის დასაწყისში შესაძლოა აი ამ ექსპერიმენტმა, რომელიც ჩატარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, როდესაც შეიქმნა ორი ესეთი უზარმაზარი ლაზერული ინტერფერომეტრი, ერთი მათგანი მდებარეობს ჰენფორდში, ვაშინგტონის შტატში, ხოლო მეორე ლუიზიანაში, ანუ ისინი ამერიკის შეერთებული შტატების ტერიტორიაზე მდებარეობენ და ერთმანეთსგან მრავალი ასეული კილომეტრით არიან დაშორებული. თითეული ეს ლაზერული ინტერფერომეტრი წარმოადგენს აი ესეთ ნაგებობათა კომპლექსს, სადაც ცენტრში გვაქვს ჩვენ ესეთი რაღაცა ლაბორატორია, გვაქვს ორი ესეთი დამხმარე ლაბორატორია, გვაქვს ესეთი წრფივი ასე ვთქვათ, ისინი რა ქვია, მოწყობილობები და ესე იგი იდეა რა არის? იდეა არის ის, რომ ჩვენ ვაკვირდებით არეკვლილი სინათლის სხივების მოსვლას აი ამ ცენტრალურ ლაბორატორიაში და ექსპერიმენტის აი ისე რომ ვთქვათ, თვალსაჩინოდ რომ ვთქვათ, რაზეა ლაპარაკი, ექსპერიმენტის აზრი მდგომარეობს იმაში, რომ როდესაც მაგალითად კოსმოსიდან მოდის გრავიტაციული ტალღა, რომელიც წარმოადგენს აი სივრცე-დროის აი ამ გეომეტრიული ბადის გარკვეულ რხევებს, არა? ეს რხევები გამოიწვევს, ასე ვთქვათ, დედამიწის უხეშად რომ ვთქვათ, ესე შეჯანჯღარებას და შესაბამისად ეს პერიოდული ვთქვათ შეშფოთება, რომელიც მოვიდა და რომელმაც გამოიწვია სივრცე-დროის გეომეტრიული ბადის ასეთი რხევა უკვე დედამიწაზე, ხო, გამოიწვევს იმას, რომ ვთქვათ, აი აქედან მოსული არეკვლილი სხივი და აქედან მოსული არეკვლილი სხივი, ისინი ზუსტად ერთდროულად ვერ მოვა, ვთქვათ, ცენტრალურ მიმღებზე, მიუხედავად იმისა, რომ აი ამ ორი, ასე ვთქვათ, ტრეკის სიგრძე ძალიან დიდი სიზუსტით ერთნაირად იყო შერჩეული. ცხადია, ასეთი შეშფოთება შეიძლება გამოიწვიოს არა მხოლოდ კოსმოსიდან მოსულმა, ვთქვათ, რაღაც შეშფოთებამ, არამედ შეიძლება გამოიწვიოს, ვთქვათ, მიწისძვრამ, შეიძლება გამოიწვიოს რაღაცა მოვლენამ, რომელიც თვითონ დედამიწაზე მოხდა, ხო? აი ამიტომ ეს რო გამორიცხულიყო, სწორედ ამიტომ გაკეთდა ორი ასეთი ინტერფერომეტრი, აქ თქვენ ერთ-ერთი სურათს ხედავთ, მეორე მდებარეობდა, როგორც გითხარით, რამდენიმე ასეული კილომეტრის მანძილზე და იდეა ის იყო, რომ თუ ეს ორი დეტექტორი ერთდროულად დააფიქსირებდა ერთნაირი ტიპის შეშფოთებებს, მაშინ ჩვენ გვექნებოდა საკმარისი, ასე ვთქვათ, არგუმენტები იმის სასარგებლოდ, რომ ეს შეშფოთება რეალურად არის მართლა კოსმოსური წარმოშობის და არ უკავშირდება, თქვა, დედამიწაზე მომხდარ რაღაც მოვლენას, ხო? აი ეს ორი ასეთი ლაბორატორია გაკეთდა და სწორედ მათი საშუალებით მოხდა აი ამ სიგნალების მიღება, რომელსაც თქვენ აქ ხედავთ და რომლებმაც მეცნიერებს პირველად, ასე ვთქვათ, აუწყა იმის შესახებ, რომ გრავიტაციული ტალღები მართლა არსებობენ. ამის შემდეგ ეს რას უკავშირდება ეს გრავიტაციული ტალღა? ჩვენ რა თქმა უნდა, ზუსტად არ ვიცით, რა იყო ის ფიზიკური მოვლენა, რომელმაც გამოიწვია ამ ტალღის აღძვრა, თუმცა მეცნიერები ფიქრობენ, რომ ეს
ორი შავი ხვრელის ურთიერთქმედებასთან დაკავშირებული მოვლენა იყო და სწორედ აი ვინაიდან შავი ხვრელი ეს ის სხეულია, რომელსაც განსაკუთრებით ძლიერი გრავიტაციული ველი აქვს, ამიტომ ორმაგი სისტემა, ორმაგი ვარსკვლავური სისტემა, სადაც ორივე ვარსკვლავი უკვე შავი ხვრელად გადაიქცა, გახსოვთ ხო ჩვენ ვარსკვლავის ევოლუციაზე ვსაუბრობდით ერთ-ერთ წინა ლექციაზე და იქ თქვით, რომ გარკვეულ შემთხვევებში, როდესაც ვარსკვლავი ამთავრებს თავის არსებობას, გრავიტაციული კოლაფსის შედეგად წარმოიქმნება ეგრეთ წოდებული შავი ხვრელი. ხო, და აი თუ ჩვენ გვაქვს ორმაგი ვარსკვლავური სისტემა, სადაც ორივე კომპონენტი სისტემის არის შავი ხვრელი და თუ ისინი საერთო გრავიტაციულ ველში მოძრაობენ, ხო? ასეთ სისტემაში თურმე შეიძლება აღიძვრას საკმარისად ძლიერი გრავიტაციული ტალღები და ეს სწორედ ასეთი ტალღური იმპულსი იყო, როგორც ჩანს, ის იმპულსი, რომელიც მიიღო ამ ექსპერიმენტისას ამ ორმა იმღებმა. ამის შემდეგ რამდენიმე კიდევ ასეთი იმპულსი იყო აღმოჩენილი სამყაროს სხვადასხვა ძალიან შორეული ობიექტებიდან, შორეული galaktikებიდან მოსული, ისე რომ შეიძლება ითქვას, რომ დღეს გრავიტაციული ტალღების არსებობა უკვე ექსპერიმენტულად დადასტურებული ფაქტია. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი წინასწარმეტყველება და რომელიც ასევე იყო შემოწმებული და რომელმაც დაადასტურა აინშტაინის ფარდობითობის ზოგადი თეორიის სამართლიანობა იყო ეგრეთ წოდებული გრავიტაციული წითელი წანაცვლების აღმოჩენა. საქმე იმაშია, რომ გრავიტაციულ ველში მოძრავი სინათლე ენერგიას კარგავს, მისი სიხშირე ამ დროს კლებულობს და ტალღის სიგრძე კი იზრდება, შესაბამისად წაინაცვლებს წითელ მხარეს. ამიტომაც სინათლე, რომელიც მაგალითად მოდის შორეული galaktikიდან და გაივლის აი რაღაცა თქვათ აქ ბნელი მატერიის გარკვეულ კონგლომერატში, არა, იგი აქ ენერგიას დაკარგავს, მისი სიხშირე შემცირდება, ტალღის სიგრძე გაიზრდება და ეს სინათლე გაწითლდება. ანუ ჩვენ მივიღებთ, ასე ვთქვათ, ელექტრომაგნიტურ ტალღებს, რომლებიც იქნება წანაცვლებული წითელ მხარეს ელექტრომაგნიტურ სპექტრში, ხო? ეს მოვლენა იყო დადასტურებული, აღმოჩენილი. როგორც თქვენ იცით, სწორედ სამყაროს გაფართოება იყო აღმოჩენილი ჰაბლის მიერ აი ამის საფუძველზე. და ესე იგი თვითონ ის ფაქტი, რომ galaktikების წითელი წანაცვლება გვაქვს, ეს რა თქმა უნდა მათ მოძრაობას უკავშირდება, კინემატიკას, იმას რომ galaktikები, რომლებიც ჩვენ გვშორდებიან, აქაც გვაქვს წითელი წანაცვლება, რომელიც უფრო შეიძლება ითქვას, რომ ფარდობითობის სპეციალური თეორიის ეფექტია, მაგრამ გარდა ამისა, თურმე, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გამოირკვა, რომ გრავიტაციულ ველსაც შეუძლია გამოიწვიოს სინათლის წითელი წანაცვლება და მეცნიერებმა ისწავლეს ერთმანეთისგან ამ ორი ეფექტის განცალკევება, გარჩევა. ანუ, როდის არის წითელი წანაცვლება დაკავშირებული მოძრაობასთან, სამყაროს გაფართოებასთან და როდის არის ეს მოძრაობა დაკავშირებული, ეს წითელი წანაცვლება როდის არის დაკავშირებული უკვე სინათლის და მასის ურთიერთქმედებასთან და ამას სწორედ ეძახიან gravitational redshift, ანუ გრავიტაციული წითელი წანაცვლება. და თავისთავად ეს ფაქტი კი, რომ ესე იგი სინათლის სიხშირე კლებულობს და ტალღის სიგრძე წაინაცვლებს, ეს ძალიან საინტერესო და ასევე ფუნდამენტური მნიშვნელობის დასკვნის გაკეთების საშუალებას გვაძლევს. ირკვევა, რომ ამის გამო გრავიტაციულ ველში თურმე დრო ნელდება. ვინაიდან დრო პერიოდულ პროცესებთან არის დაკავშირებული და სიხშირის შემცირება ნიშნავს სწორედ დროის შენელებას. თუ ჩვენ გვაქვს ძლიერი გრავიტაციული ველი, ასე ძლიერ გრავიტაციულ ველში დროის დინების ტემპი უფრო ნაკლებია, ვიდრე იქ, სადაც გრავიტაციული ველი უფრო სუსტია. ეს აი ამ ნახატზე ასეთნაირად არის თვალსაჩინოდ წარმოდგენილი, 2 საათი ხატია თქვენ ხედავთ. ერთი არის რაღაც მაღალი კოშკის თავზე, მეორე დედამიწის ზედაპირზე, საათი, რომელიც უფრო მაღლაა, რომელიც უფრო შორს არის დედამიწის ცენტრიდან, ანუ ის საათი, რომელიც უფრო სუსტ გრავიტაციულ ველში, უფრო სწრაფად მუშაობს, უფრო სწრაფად მიდის, ვიდრე საათი, რომელიც უფრო ძლიერ გრავიტაციულ ველშია. ეხლა, ლექციის ბოლოს მე მინდა დაკვირდით, რომ პარადოქსებზე ვისაუბრებდი და მინდა ვისაუბრო კიდევ ერთ ძალიან საინტერესო, მე ვიტყოდი, ძალიან ისეთ საოცარ წინასწარმეტყველებაზე, რომელიც გაკეთდა ფარდობითობის ზოგადი თეორიის ფარგლებში. ფარდობითობის ზოგადმა თეორიამ, საერთოდ ფარდობითობის თეორიამ მთლიანობაში, როგორც სპეციალურმა, ასევე ზოგადმა, აჩვენეს, რომ ფარდობითია როგორც დროითი, ასევე სივრცული, ასე ვთქვათ,
ინტერვალები და გამოირკვა, რომ სწორედ აი დროის ფარდობითობა შეიძლება იყოს მიზეზი იმისი, რომ შესაძლებელი გახდეს დროში გადაადგილება ისეთნაირად, როგორც ეს შესაძლებელია სივრცეში. ანუ ადამიანმა შეიძლება ისწავლოს დროში მოგზაურობა. თავისთავად ეს იდეა, დროში მოგზაურობის იდეა ახალი, რა თქმა უნდა, არ იყო. ფანტასტიკურ ლიტერატურაში, ზღაპრებში, ლეგენდებში, ჯერ კიდევ შუა საუკუნეებში იყო ამაზე საუბარი, მაგალითად არის ასეთი ძალიან საინტერესო იაპონური ხალხური ზღაპარი ურაშიმა ტაროს შესახებ მეთევზეზე, რომელიც აღმოჩნდება ზღვის ფსკერზე, იქ გაატარებს 3 დღე-ღამეს, დაბრუნდება შემდეგ თავის სოფელში და აღმოაჩენს, რომ ამ დროს მის სოფელში 300 წელია გასული და არავის არ ახსოვს მისი არსებობა და ესე ძალიან სევდიანი დაბოლოება აქვს ამ ზღაპარს, ხო? აი პირველი, ვინც უკვე თანამედროვე ეპოქაში ეს უფრო აი მეცნიერულ დონეზე აიყვანა დროში მოგზაურობის იდეა, იყო ძალიან საინტერესო გამოჩენილი ინგლისელი მწერალი ჰერბერტ უელსი, რომელმაც 1895 წელს გამოსცა ეს წიგნი, რომლის ყდასაც თქვენ აქ ხედავთ, რომელსაც ქვია The Time Machine, დროის მანქანა. და აი მან აქ შეიძლება ითქვას, რომ პირველად გამოიყენა ეს ტერმინი, დროის მანქანა და ესე ვთქვათ, დამკვიდრდა ამის შემდეგ ეს ტერმინი ლიტერატურაში, როგორც არასამეცნიერო, ასევე სამეცნიერო. ამ წიგნს საერთოდ ძალიან დიდი გავლენა ჰქონდა მაშინდელი საზოგადოების განწყობებზე. საინტერესოა, რომ წიგნი გამოიცა დაახლოებით იმ წლებში, როდესაც ფარდობითობის თეორია იქმნებოდა, ესეც საინტერესოა, რომ ხშირად მეცნიერული და არამეცნიერული, მოდი ასე ვთქვათ, მხატვრული, ასე ვთქვათ, იდეები თითქოს აი რაღაც პარალელურად ვითარდებიან, რა. ამ წიგნის საფუძველზე რამდენიმე საინტერესო ფილმი იყო გადაღებული და საერთოდ უელსი შესანიშნავი მწერალია. გირჩევთ როგორც მისი ამ რომანის, ასევე სხვა ძალიან საინტერესო ნაწარმოებების წაკითხვას. ის სამართლიანად არის მიჩნეული მეცნიერული ფანტასტიკის ერთ-ერთ კლასიკოსად. თუმცა თუ ვთქვათ, მეცნიერებაზე ვილაპარაკებთ, აი როდესაც ფარდობითობის ზოგადი თეორია შეიქმნა, აი ამ მეცნიერმა, კურტ გიოდელმა, საოცარი აღმოჩენა გააკეთა. მან აიღო აინშტაინის გრავიტაციული ველის განტოლებები, იპოვა ამ განტოლებების ერთ-ერთი საინტერესო კერძო ამონახსნი და აჩვენა, რომ ამ ამონახსნის ფარგლებში არსებობს ეგრეთ წოდებული ჩაკეტილი მსოფლიო წირები. რას ნიშნავს ეს? მსოფლიო წირს საერთოდ რელატივიზმში ეძახიან წირს, რომელიც აერთებს ერთმანეთთან გარკვეულ მოვლენებს. აი, როდესაც ჩვენ მაგალითად საუბრობთ სივრცეში სხეულის გადაადგილებაზე, ხო, ჩვენ წირს, რომელსაც ეს სხეული მოხაზავს სივრცეში, მაგალითად ბუზი, რომელიც დაფრინავს, ხო, ოთახში, ან თქვათ ფეხბურთელი, რომელიც ფეხბურთის მოედანზე მოძრაობს, ის გარკვეულ ტრაექტორიაზე მოძრაობს, ხო, ამ წირს ჩვენ ტრაექტორიას ვეძახით, მაგრამ სივრცე-დროში, ხო, ჩვენ გვაქვს არა სივრცული წერტილები, არამედ წერტილები, რომელთა კოორდინატებია 3 სივრცული კოორდინატი და დროის მომენტი, რა, როდესაც ეს მატერიალური წერტილი იყო ამ სივრცულ ლოკაციაში, შესაბამისად, ჩვენ საუბრობთ მოვლენებზე, რა, როდესაც მაგალითად გადაადგილდება იგივე ფეხბურთელი მოედანზე ერთი წერტილიდან მეორეში, ხო, მისი ასე ვთქვათ, თითეული მდებარეობა ფეხბურთის მოედანზე არის გარკვეული მოვლენა, რომელიც ხასიათდება არა მარტო იმ წერტილის სივრცული კოორდინატებით, რომელშიც ის იყო, არამედ იმ დროის მომენტით, როდესაც ის იყო ამ წერტილში, ხო? შესაბამისად, ამას ჩვენ ვეძახით მოვლენებს და იმ წარმოსახვით წირს, იმ წარმოსახვით 4-განზომილებიან სივრცე-დროით წირს, რომელიც აერთებს ერთმანეთთან მოვლენებს, ვეძახით სწორედ მსოფლიო წირს. ეს ძალიან საინტერესო ცნებაა. ეს ცნება მსოფლიო წირი გაჩნდა სწორედ აი ფარდობითობის თეორიის ჩამოყალიბებასთან ერთად და ინგლისურად world line, ესე მსოფლიო წირი ცნობილმა რელატივისტმა ბრწყინვალე ფიზიკოსმა ჯორჯ გამოვმა, როდესაც თავისი ავტობიოგრაფიული წიგნი დაწერა, ამ წიგნს ასეთი სათაური გაუკეთა: ჩემი მსოფლიო წირი, ჩემი მსოფლიო ხაზი, ანუ ჩემი ბიოგრაფია, ხო, ესე ყოველი ადამიანის ბიოგრაფია წარმოადგენს გარკვეულ მსოფლიო ხაზს, ხო, ადამიანი იბადება, ცხოვრობს, არსებობს, შემდეგ გარდაიცვლება და ჩვენ შეგვიძლია
აი სივრცე-დროში, სამყაროს სივრცე-დროით აგებულებაში ამ ადამიანის ასე ვთქვათ არსებობა წარმოვიდგინოთ როგორც გარკვეული სოფლიო წირი, რომელსაც აქვს დასაწყისი, ამ ადამიანის დაბადება და დაბოლოება, როდესაც ეს ადამიანი გარდაიცვლება, ხო? შესაბამისად, ნახეთ რა გამოდის. გამოდის, რომ სოფლიო წირები არ შეიძლება იყოს ჩაკეტილი, ხო? ჩვენი ესეთი ჩვეულებრივი წარმოდგენით, იმიტომ რომ რა მოვლენებზეც არ უნდა ვლაპარაკობდეთ, ხო? ვინაიდან წარსულში დაბრუნება შეუძლებელია, ამიტომ სოფლიო წირის დასაწყისი და ვთქვათ ბოლო უნდა იყოს აუცილებლად სივრცე-დროში განსხვავებულ წერტილებში, ხო? აი გეოდელმა აღმოაჩინა საოცარი პარადოქსალური რამე. მან აღმოაჩინა, რომ არსებობს თურმე ისეთი სამყაროები, როცა მე ვამბობ არსებობს, ეს ძალიან საინტერესო მომენტია, ამას მინდა ყურადღება მიაქციოთ. არსებობს არა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ უკვე ემპირიულად აღმოჩენილი გვაქვს ასეთი სივრცე-დრო, ასეთი სამყარო. არამედ იმ თვალსაზრისით, რომ არსებობს ამონახსნი ფარდობითობის თეორიის განტოლებებისა, აინშტაინის გრავიტაციული ველის განტოლებებისა, რომელიც არ არღვევს ჩვენთვის ცნობილ ბუნების არც ერთ კანონს და რომელიც ამ თვალსაზრისით არის რეალისტური, ესე იგი შეიძლება არსებობდეს. აი, ნახეთ, ეს ძალიან საინტერესო მომენტია. ფაქტობრივად ის ამონახსნი, რომელიც გეოდელმა მიიღო, გეოდელის სამყარო, ასე შეგვიძლია უწოდოთ, ეს არის ის სამყარო, რომელიც შეიძლება არსებობდეს. შეიძლება იმ თვალსაზრისით, რომ მისი არსებობა არ ეწინააღმდეგება ჩვენთვის ცნობილ ბუნების კანონებს. ეხლა ასეთი სამყარო არსებობს თუ არა სინამდვილეში და შევძლებთ თუ არა ჩვენ როდესმე ასეთი სამყაროს გამოკვლევას, ამ სამყაროსთან ვთქვათ კონტაქტს, ეს ცალკე საკითხია. ჯერჯერობით ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი სამყარო ასეთი არ არის. რატომ? იმიტომ რომ ნახეთ, თუ სამყაროში არსებობს ჩაკეტილი მსოფლიო წირი, ეს ნიშნავს, რომ ასეთ სამყაროში დროში წინ და უკან მოგზაურობა, კერძოდ მაგალითად დაბრუნება ნებისმიერ წერტილში, ნებისმიერ მოვლენაში შეიძლება ისევე ადვილად, როგორც ეს შესაძლებელია სამგანზომილებიან სივრცეში. ხო, როდესაც თქვენ მაგალითად ეხა უსმენთ ჩემ ლექციას და გარკვეულ ადგილას ხართ, ხო, თქვენ სახლში ზიხართ სკამზე. თქვენ რა თქმა უნდა შეგიძლიათ წახვიდეთ სხვა ოთახში, მოხვიდეთ, დაბრუნდეთ, იგივე სკამზე დაჯდეთ. ხო, ეს ნიშნავს სივრცის იგივე წერტილში დაბრუნებას, არა? მაგრამ სივრცე-დროის იგივე წერტილში დაბრუნება ჩვენ სამყაროში შეუძლებელია, ხო? იმიტომ რომ აი დროის ამ მომენტში სადაც ხართ, თქვენ ვერ დაბრუნდებით სივრცის ამავე წერტილში და დროის ამავე მომენტში. ამ თვალსაზრისით ჩვენ სამყაროში ჩაკეტილი მსოფლიო წირები არ არსებობენ. გეოდელის სამყაროში კი ისინი არსებობენ. შესაბამისად, ეს ძალიან საინტერესო კითხვაა. ასეთი სამყაროები რეალურად მართლა არსებობენ თუ არა? და თუ არსებობენ, მაშინ რა ემართება ასეთ სამყაროებში მიზეზ-შედეგობრიობას, ხო, კაუზალურობას, იმიტომ რომ ჩვენ ხო შეჩვეული ვართ ამას, რომ ესეთი თქვათ არაჩაკეტილობა მსოფლიო წირებისა ეს პირდაპირ კავშირშია სწორედ იმასთან, რომ ნებისმიერ მოვლენას აქვს მიზეზი, შედეგი ყოველთვის მოყვება მიზეზს და რომ ასე ვთქვათ, ესეთი დაბრუნება ვთქვათ წარსულში შეუძლებელია. თურმე გეოდელის სამყაროში ეს სავსებით შესაძლებელია. აი, როდესაც ერთ-ერთ შემდეგ ლექციაზე ჩვენ ვილაპარაკებთ ძალიან საინტერესო ესეთ ამერიკელ ფილოსოფოსზე დევიდ ლუისზე და მის ეგრეთ წოდებულ მოდალური რეალიზმის თეორიაზე, იქ მე შეგახსენებთ აი გეოდელის სამყაროს და ჩვენ ვნახავთ, რომ ლუისმა აი ძალიან საინტერესო თავის სოფხედველობით ფილოსოფიურ კონცეფციაში მოგვცა გარკვეული ინტერპრეტაცია, ახსნა გეოდელის სამყაროს პარადოქსალურობისა, ხო? მაგრამ მოდი ჩვენ ნელ-ნელა ამ ლექციის ბოლოსკენ გავიდეთ და ვისაუბროთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო აღმოჩენაზე, რომელიც ფიზიკოსებმა, თეორეტიკოსმა ფიზიკოსებმა გააკეთეს მეექვსე საუკუნის 20-იან წლებში, როდესაც მათ აღმოაჩინეს, რომ თურმე თუ სამყაროში არსებობს აი ასეთი ერთმანეთთან ტოპოლოგიურად დაკავშირებული შავხრელთა წყვილები, მაშინ ასეთ ტოპოლოგიურ ორმაგ ორმოს გამოყენებით, თურმე ამას თხუნელის ორმო დაარქვეს თეორეტიკოსებმა, შესაძლებელია თურმე დროში წარსულისკენ გადაადგილება, ანუ დროში მოგზაურობა. ეხლა და ფაქტურად ეს იყო ესეთი წმინდა თეორიული, ასე ვთქვათ, აღმოჩენა, არა ექსპერიმენტული, რა თქმა უნდა, ხო, ამ ფიზიკოსებმა აჩვენეს, რომ ასეთი რამ შეიძლება არსებობდეს. აი, როგორც გეოდელმა აჩვენა, რომ შეიძლება არსებობდეს სამყარო, სადაც არსებობს ჩაკეტილი მსოფლიო წირები, ამ მეცნიერებმა აჩვენეს, რომ
შეიძლება არსებობდეს ასეთი თხოვნელის ორმოები და მათი საშუალებით შესაძლებელი იქნება წარსულში მოგზაურობა. ოღონდ ამ ასე ვთქვათ კონსტრუქციას აქვს ერთი ნაკლი, რომ მისი გამოყენებით მოგზაურობა წარსულში შესაძლებელი იქნება მხანის შექმნის თარიღამდე. შესაბამისად, ჩვენ თუ მაგალითად ასეთი დროის მანქანა ავაგეთ დღეს, ამ მანქანის გამოყენება მომავალში შეუძლია ყველას იმისთვის, რომ იმოგზაუროს დროში წინ და უკან, მაგრამ მხოლოდ დღევანდელ დღემდე. ანუ მე ამ მანქანის გამოყენებით ვერ წავალ მაგალითად მე-15 ან მე-17 საუკუნეში, ან თუნდაც გუშინდელ დღეში, იმ დროში, როდესაც ეს მანქანა არ არსებობდა, ხო? ეს ძალიან საინტერესო რამ არის ნებისმიერ შემთხვევაში, მიუხედავად ამ შეზღუდვისა, გამოდის, რომ თუ დროის მანქანა შეიქმნება, როდესღაც, ამის შემდეგ უკვე ადამიანებს ყოველთვის ექნებათ საშუალება დროში იმოგზაურონ. ბუნებრივია, თქვათ, იმ ფარგლებში, რომელსაც ეს შეზღუდვა აწესებს, არა? მაგრამ აქ ჩდება ძალიან საინტერესო კითხვა, რომელიც გაუჩნდა ჰოუკინგს და შეიძლება მას ესე ჰოუკინგის პარადოქსი უწოდოთ, კიდევ ერთი პარადოქსი, რომელიც დღევანდელ ლექციაზე მინდოდა მეხსენებინა. ჰოუკინგმა დასვა ასეთი კითხვა: თუ დროში მოგზაურობა შესაძლებელია, ანუ თუ ადამიანი როდესმე აღმოაჩენს შექმნის მანქანას, რომლის გამოყენებითაც შესაძლებელი იქნება დროში გადაადგილება, მაშინ რატომ არის რომ დღეს ჩვენ ვერ ხედავთ ჩვენს გარშემო ტურისტებს მომავლიდან? ეხლა ის თხუნელის ორმოზე დაფუძნებული, თქვათ, დროის მანქანა, როგორც ნახეთ, ამის საშუალებას არ მოგცემს, იმიტომ რომ დღეს დროის მანქანა არ არსებობს, შესაბამისად მომავალში როდესღაც დროის მანქანა შეიქმნება, მისი გამოყენებით ადამიანებს შეეძლებათ დროში მოგზაურობა წარსულში, მაგრამ ვერ დაბრუნდებიან იმ დროში, როდესაც დროის მანქანა არ იყო, რა. მაგრამ თუ როდესმე მომავალში თუ დაუშვებთ, რომ ადამიანები ამ შეზღუდვასაც დაძლევენ და შეძლებენ ისეთი დროის მანქანის შექმნას, რომელიც მაგალითად გამოიყენებს რაღაც გეოდელის სივრცის მსგავს რაღაცა, თქვათ, სტრუქტურებს და ადამიანი შეძლებს დროში ნებისმიერ წარსულში, თქვათ, დაბრუნებას, მაშინ რატომ არის რომ დღეს ჩვენ ვერ ხედავთ აი ამ არსებებს, იმ მომავლის ადამიანებს, რომლებმაც ეს მანქანა შექმნეს და ამ მანქანის გამოყენებით, ასე ვთქვათ, ასეთ მოგზაურობას ასრულებენ. აქედან გამომდინარე, ჰოუკინგმა გამოთქვა ასეთი მოსაზრება. მან თქვა, რომ მომავლიდან ჩამოსული ტურისტების, ანუ დროში ტურიზმის არ არსებობა, როგორც ჩანს, მიანიშნებს იმაზე, რომ წარსულისკენ მოგზაურობა შეუძლებელია. აქ ორი პოზიციაა შესაძლებელი. თვითონ ჰოუკინგი იზიარებდა აი ამ ჰიპოთეზას, რომელსაც მან დაარქვა ქრონოლოგიის დაცვის ჰიპოთეზა და ამ ჰიპოთეზის თანახმად, როგორც ჩანს, არსებობს ბუნების გარკვეული კანონები, რომლებიც ჩვენ ჯერ არ ვიცით და რომლებიც ეს ერთ-ერთი შესაძლებლობაა, ხო? ჩვენ გონია, რომ დროში მოგზაურობა შესაძლებელია, თუმცა არსებობს გარკვეული კანონი, რომელიც ამას კრძალავს. ადრე თუ გვიან ჩვენ ამ კანონს აღმოვაჩენთ და ჩვენთვის ნათელი ცხადი გახდება, რომ დროში ტურიზმი არ ხდება, ჩვენ ვერ ხედავთ დღეს ტურისტებს მომავლიდან მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს უბრალოდ შეუძლებელია, ხო? მაგრამ არსებობს მეორე ძალიან, მე ვიტყოდი ისეთი პარადოქსული და კიდევ უფრო პარადოქსული და საინტერესო მოსაზრებაც, რომ შესაძლოა მომავლის ადამიანმა იცის დროში მოგზაურობის რეცეპტი, მას შეუძლია დროში გადაადგილება ნებისმიერი მიმართულებით, ნებისმიერ სიღრმეში წარსულში, მაგრამ იგი ამას არ აკეთებს, უფრთხის ამას, ვინაიდან ერიდება სამყაროში მძიმე მიზეზ შედეგობრივი ცვლილებების გამოწვევას. საქმე იმაშია, რომ ეს ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში იყო შემჩნეული, რომ თუ დროში მოგზაურობა შესაძლებელია, მაშინ ამან შეიძლება გამოიწვიოს ძალიან მძიმე, ძალიან პარადოქსული, უსიამოვნო მიზეზ შედეგობრივი პარადოქსი, რომელიც შესახებ ალბათ ხსმენიათ, ეს არის ბაბუის პარადოქსი, როდესაც ადამიანი მოგზაურობს წარსულში, ხვდება იქ თავის ბაბუას, მოსდის მასთან, თქვათ, რაღაცა კონფლიქტი, კლავს მას და მაშინ გადაემართება თვითონ ამ ადამიანს, ხო? იგი თუ ეს იყო მისი ბაბუა და ესე იგი ეს არის მისი შვილიშვილი, მაშინ გამოდის, რომ თვითონ ისიც არ უნდა არსებობდეს. ესე იგი, ვინ მოკლა ის ადამიანი? თუ კი მისი ბაბუა არ არსებობდა და თუ მას არ ყავდა შვილი და შემდეგ შვილიშვილი, ხო? ეს არის ძალიან ესეთი საინტერესო პარადოქსი, რომელიც ამის შემდეგ სამეცნიერო ფანტასტიკაში ძალიან ხშირად და პატარა მოთხრობა იყო, სადაც საუბარი იყო ადამიანზე, დროის მანქანის გამომგონებელზე, რომელიც ამავე დროს არის
ნაპოლეონ ბონაპარტის ფანატიკური, ასე ვთქვათ, ფანი და გადაწყვიტავს, რომ თავისი დროის მანქანა გამოიყენოს იმისთვის, რომ დაბრუნდეს წარსულში, კერძოდ დაბრუნდეს ვატერლოოში, მაშინ, როდესაც იქ ნაპოლეონს ჰქონდა ის თავისი გადამწყვეტი ბრძოლა, რომელშიც დამარცხდა და საბოლოოდ დაკარგა ტახტი და გადაწყვიტავს დაეხმაროს ნაპოლეონს. ანუ იქ მხედრო კორპუსი სხვა მიმართულებით გააგზავნა და ეს ადამიანი დააპირებს, რომ ჩავიდეს ვატერლოოში, ჩაიცმევს სპეციალურად ფრანგი ოფიცრის ფორმას, ცხენით და ესე ვთქვათ, უნდა მივიდეს იმ გენერალთან და მას მიუტანოს დეპეშა, რომ ის სასწრაფოდ დაბრუნდეს ნაპოლეონთან, რათა დაეხმაროს მას ვატერლოზე გამარჯვებაში. და როდესაც ეს ადამიანი ამ მოგზაურობას შეასრულებს, გახარებული ბედნიერი იმით, რომ აი მიეცა როგორც იქნა საშუალება, რომ ასე ვთქვათ, შეცვალოს წარსული და თავის კუმირს, თავის კერპს დაეხმაროს, ასე ვთქვათ, ამ მნიშვნელოვანი ბრძოლის მოგებაში, მას ასე ვთქვათ, გზაზე დახვდებიან ინგლისელი ოფიცრები, დაიჭერენ მას, დაატყვევებენ. აღმოჩნდება, რომ თურმე, ასე ვთქვათ, ინგლისის დაზვერვა ამ დროის მანქანის გამომგონებლის აქტივობას აკვირდებოდა, იცოდა მისი ზრახვები და ამიტომ სპეციალურად, ასე ვთქვათ, აღკვეთეს მისი ეს მცდელობა. ნუ ეს რა თქმა უნდა, ესეთი სახალისო ცოტა არ იყოს კომიკური ისტორია, მაგრამ ესეც აი ხაზს უსვამს იმას, რომ დროში მოგზაურობა მართლაც შეიძლება უკავშირდებოდეს ძალიან ისეთ საინტერესო პარადოქსალურ კაუზალურ არ ვიცი რა დავარქვა ამათ კაუზალურ კატასტროფებს, კაუზალურ პარადოქსებს, ხო? ვისაც სამეცნიერო ფანტასტიკა გიყვართ, შეგიძლიათ ამის შესახებ ნახოთ სხვადასხვა წყაროები, სხვადასხვა ნაწარმოებები, ალბათ ბევრი თქვენც წაგიკითხავთ, ისე რომ ამაზე ახლა აღარ გავაგრძელებ. ლექციას პრინციპში ვასრულებ, უბრალოდ აი აქ მინდა ვთქვა ისევ და ისევ აი ამ დროში ტურიზმის შესახებ, როდესაც ჰოუკინგმა ეს თავისი ქრონოლოგიის დაცვის ჰიპოთეზა გამოთქვა, აი სწორედ კარლ საგანი იყო ის ადამიანი, რომელმაც ასე ვთქვათ, კიდევ მესამე ესეთი ალტერნატიული, ესეც ცოტა არ იყოს ესეთი პარადოქსალური, რა თქმა უნდა, ხუმრობით ნათქვამი, ასეთი ვარაუდი გამოთქვა. საგანმა თქვა, არ არის გამორიცხული, რომ ტურისტები მომავლიდან არიან კიდევაც ჩვენ შორის, ანუ ისინი რეალურად ასრულებენ ამ მოგზაურობებს, შესაძლოა დღეს დედამიწაზეც არიან და ასე ვთქვათ, გვაკვირდებიან, სწავლობენ, მაგრამ ისინი იქცევიან ძალიან ფრთხილად, არ ავლენენ თავის ნამდვილ არსს, მათ ეკრძალებათ, ასე ვთქვათ, ჩვენთან კონტაქტში შემოსვლა, იმიტომ რომ ძალიან კარგად იციან, რომ ნებისმიერი კონტაქტი წარსულთან, ნებისმიერი მცდელობა წარსულში რაღაცის შეცვლისა შეიძლება გახდეს მიზეზი ძალიან მძიმე კაუზალური მიზეზშედეგობრივი კატასტროფებისა, ხო? და შესაბამისად მათ ვერ ხედავთ, იმიტომ რომ მათ ეკრძალებათ გამოავლინონ თავისი თავი. ხო? იმედი ეს მხოლოდ ხუმრობაა, თუმცა თუ ტურისტები მომავლიდან არსებობენ ჩვენ შორის, ალბათ ჩვენ ძალიან გაგვიჭირდებოდა მათი გამორჩევა, იმიტომ რომ ისინი როგორც ჩანს ყველანაირად ცდილობენ თავისი ნამდვილი არსი არ გამოავლინონ. აი ასეთ სახუმარო ნოტაზე მოდი დღევანდელი ლექცია დავამთავროთ. აბა თქვენ ისიც კარგად ბრძანდებოდეთ.